უკრაინელები არიან აღმოსავლეთ სლავური ეთნოსი, რომელიც წარმოადგენს უკრაინის ძირითად მოსახლეობას. ეს არის სახელმწიფო, რომელიც მდებარეობს აღმოსავლეთ ევროპაში. უკრაინელებს აქვთ მდიდარი ეთნიკური შემადგენლობა. მონათესავე ხალხები არიან რუსები და ბელორუსელები. ყველა ამ ეთნიკურ ჯგუფს აქვს საერთო ფესვები, ტრადიციები და წესჩვეულებები. უკრაინელები არიან სლავებს შორის ერთ-ერთი ყველაზე მრავალრიცხოვანი ერი. ისინი არიან მესამე ადგილზე რუსების და პოლონელების შემდეგ. მთლიანობაში მსოფლიოში უკრაინელების რიცხვი აღემატება 45 მილიონს. უკრაინული ეთნიკური ჯგუფის მრავალი წარმომადგენელი ცხოვრობს სამშობლოში, დაახლოებით 37 მილიონი ადამიანი. დანარჩენები დასახლებულნი არიან მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში. ყველაზე დიდი ჯგუფები არიან შემდეგ ქვეყნებში: რუსეთი დაახლოებით 2 მილიონი, კანადა 1,250,000, ბრაზილია 1 მილიონი, ამერიკის შეერთებული შტატები 980,000, ყაზახეთი 330,000, არგენტინა 300,000, გერმანია 270,000, იტალია 230,000 და მოლდოვა 180,000. ასევე ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში არსებობს უკრაინული დიასპორის დიდი ჯგუფები 30,000-დან 120,000-მდე. უკრაინელები საუბრობენ უკრაინულად. აბსოლუტურ მონობლობას ასევე კარგად იცის რუსული. უკრაინულში სამი ტერიტორიული დიალექტია: ჩრდილოეთული, რომელიც ბელორუსიის ენის გავლენას მოექცა, დასავლური, მის ჩამოყალიბებაზე გავლენა მოახდინეს პოლონელებმა, სლოვაკებმა, უნგრელებმა, რუმინელებმა, ჩრდილო-აღმოსავლეთი ჩამოყალიბდა რუსული ენის გავლენით. მოდით მოახდინოთ პატარა მოგზაურობა ისტორიაში. უფრო სწორად, იმ მომენტში, როდესაც სლავური ტომები, კერძოდ უკრაინელები, იწყებენ ჩამოყალიბებას. ეს არის მე-4-3 ათასწლეულები, ან წელთა რიცხვი. სწორედ მაშინ მოხდა ევროპელი ხალხების ეთნიკური დემარკაცია. სლავური მასა გამოირჩევა ზოგადი გარემოდან. მიუხედავად ენების მსგავსებისა, სლავური ხალხები საკმაოდ განსხვავდებიან ერთმანეთისგან. ეს ეხება დაჟე ანთროპოლოგიურ ტიპსაც. ეს გასაკვირი არ არის, რადგან ისინი სხვადასხვა ტომებში შეერივნენ. ასეთი შედეგი მიიღეს შერეული წარმომავლობით. თავდაპირველად სლავებმა და მათ მაინამ ძალიან შეზღუდული ტერიტორია დაიკავეს. მეცნიერთა აზრით იგი ლოკალიზირებული იყო დუნაის შუა დინებაში. ხოლოდ მოგვიანებით სლავები დასახლდნენ თანამედროვე პოლონეთისა და უკრაინის რეგიონებში, ბელორუსიასა და სამხრეთ რუსეთში. სლავების შემდგომი გაფართოება გვაძლევს პასუხს უკრაინელი ხალხის წარმოშობაზე. მე-4-3 საუკუნეებში სლავური მასები გადავიდა ცენტრალურ ევროპაში და დაიკავეს მდინარეების ვისტულა, ოდერი და ელბას აუზები. ჩვენ წელთაღრიცხვით მე-5 საუკუნეში სლავები გამოჩნდნენ თანამედროვე უკრაინის ტყეებში და უფრო სამხრეთით დონის რეგიონში. აქ სლავებმა წარმატებით დაიპყრეს ირანელი ტომები, სკიფები და სარმატები და დააარსეს დასახლებები, რომელთაგან ერთ-ერთი იყო კიევი. ამ მომენტში შეინიშნება სლავური მოსახლეობის სწრაფი ზრდა, რამაც გამოიწვია დიდი ტომთა შორის გაერთიანების, ანსკის კავშირის გაჩენა. სწორედ მის შუაგულში ჩნდებიან უკრაინელები. ამ ხალხის წარმოშობის ისტორია მჭიდროდ არის დაკავშირებული სახელმწიფოს პირველ პროტოტიპთან. მე-5-მე საუკუნიდან უწყვეტი ბრძოლა მიმდინარეობს აღმოსავლეთ სლავებსა და მომთაბარე ტომებს შორის. თუმცა მტრობის მიუხედავად ეს ხალხები იძულებულნი იქნებიან მომავალში მხარში ამოუდგნენ ერთმანეთს. ამ პერიოდისთვის სლავებმა შექმნეს 15 დიდი ტომთა შორისი გაერთიანება, რომელთაგან ყველაზე გამვითარებული იყო მდელოებში და ილმენის ტბის მიდამოებში მცხოვრები სლავები. სლავების გაძლიერებამ განაპირობა ის, რომ ისინი გამოჩნდნენ ბიზანტიის მიწებში. სწორედ იქიდან გვაქვს პირველი ინფორმაცია რუსების შესახებ. ამიტომ უკრაინელებს, ბელორუსებს და რუსებს უწოდებდნენ რუსებს. ამ ქრონოლოგიურ პერიოდში მიმდინარეობს სახელმწიფოებრიობის ჩამოყალიბების აქტიური პროცესი. უფრო მეტიც, ამ პროცესის ცენტრი იყო კიევის სამთავრო. რუსების კიდევ ერთმა ნაწილმა დაიპყრო მიწები ბალტიის ზღვის სამხრეთ სანაპიროზე. აქ მათ გერმანელები და ბალტიელები დასავლეთით განდევნეს და ისინი თანდათან გადავიდნენ ჩრდილო-დასავლეთისკენ. აღმოსავლეთის სლავების ამ ჯგუფს უკვე ჰყავდა მთავრები და მუდმივი ჯარი და პრაქტიკულად ერთი ნაბიჯი იყო სახელმწიფოს შექმნამდე. მე-9 საუკუნის ბოლოს აღმოსავლეთის სლავების სახელმწიფო ორგანიზაციის დონე ჯერ კიდევ დაბალი იყო. ზოგიერთი ტომები არ შედიოდნენ ერთიანი ტომების კავშირში. არსებობდა ნახევრად სახელმწიფოური ტომთა გაერთიანება. ამავე დროს ევროპაში სულ უფრო და უფრო მეტი ცენტრალიზირებული სახელმწიფო ჩნდებოდა. კერძოდ გერმანული ტომები გაერთიანდნენ და შექმნეს სახელმწიფო კარლ პირველ დიდის სათავეში. მე-7 საუკუნეში გაჩნდა პირველი ბულგარული სამეფო, მე-10 საუკუნეში პოლონური, ჩეხური, უნგრული და ასე შემდეგ. ამ პროცესმა დასავლეთ და ცენტრალურ ევროპაში მისცა სტიმული აღმოსავლეთ სლავებს. ამის შედეგად კიევის სამთავრო იწყებს ჩამოყალიბებას. ამ პროცესში მთავარი როლი ითამაშა ოლიანსკის სამთავრომ, რომელიც კიევის სახელმწიფოს ცენტრი გახდა. სწორედ მაშინ იწყება უკრაინის და მისი უდიდესი ერის ისტორია. ფაქტია, რომ უკრაინელების წარმოშობის ისტორია განუყოფლად არის დაკავშირებული რუსებთან და ბელორუსებთან, რომლებიც უახლოესი ეთნიკური ნათესავები არიან.
Ukraynalıbiz tüyt sahilt odama meçhamat esavuk unumda yek orusinebi. Momdinare o şuva sahilt unumdebiz Rusetis sahilden. Esahilik hutaba Ukraynalı matiyan evşi. Dokument evşi. Agretu meçhamat meçhamat esavuk unumdebiz religiurda sayro literaturaşi. Latinum tekst evşi Rusinebi, Rusebi. Xirad agritzhebu darogorts rutinebi. Holo berzinu tzqaro evşi Rusiyanamebi. İndro indre literaturaşi Rusinebs upiris pirdebarnen Litva da Moskovi. Metekşmete meçhamat esavuk unumdebiz sahilt odebiz Rusinebiz, Rusebiz paralelurad Ukraynalı კაზაკებს უწოდებდნენ. ეს განპირობებული იყო იმით, რომ უკრაინა იყო კაზაკთა საკუთრების ცენტრი მე-17 საუკუნის ბოლოდან მე-19 საუკუნის ბოლომდე. Ukraynalı miçebis umetesi nazilis Rusetis sakhmtsifoshi shesli shemdik. Ukraynalebs aseve uzrnen patara Rusebs. 1999 წელს პირველად ukrainul eronul historiografiashi dainerga sakheli ukraineli khalkhi. Kerzodes Joseph Bereshchinskis damsakhureba, romelis ipo rusi didgvarovani. Teologiis doktori. Saeklesio da sazogadoebri politikuli moghvatsi. 19 saukunis dasatsqisidan Rusebsgan tavianti individualurobis khazgasatsmelat ukrainenma inteligentsiam ukrainelebis ძველი თვითსახელწოდების რუსინების ნაცვლად მიიღო ახალი თვითსახელწოდება უკრაინელები. ეს ახალი თვითსახელწოდება საბოლოოდ დამკვიდრდა ცენტრალურ უკრაინაში 1917-1920 წლებში ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობისა და უკრაინის გასაბჭოების შემდეგ. იგივე მოხდა დასავლეთ უკრაინაში 1918-1940 წლებში უკრაინის ეროვნულ ორგანიზაციის საქმიანობის წყალობით. Არ შეიძლება ყურადღება არ მიაქციოთ თანამედროვე უკრაინის მოსახლეობის ეთნიკურ მრავალფეროვნებას. Kolabiz შედეგებმა ერთი მხრივ გამოავლინა უკრაინელების მნიშვნელოვანი გენეტიკური მსგავსება ბელორუსებთან, პოლონელებთან და რუსეთის დასავლეთით მცხოვრებლებთან, მაგრამ მეორე მხრივ მათ აჩვენეს შესამჩნევი განსხვავება სამ ინტრაუკრაინულ კლასებს შორის: დასავლური, ცენტრალური და აღმოსავლეთური. სხვა კვლევაში, რომელიც იყო ჩატარებული ჰავარდის უნივერსიტეტის ამერიკელი მეცნიერების მიერ, უკრაინელების განაწილება ჰაპლო ჯგუფების მიხედვით უფრო ღრმად იქნა გაანალიზებული. აღმოჩნდა, რომ უკრაინელების 70-80% მიეკუთვნება R1A ჰაპლო ჯგუფებს, რომელიც დამახასიათებელია სლავური ხალხებისთვის. უკრაინელების სხვა ჰაპლო ჯგუფები განაწილდა შემდეგნაირად: მათგან 3 ერთდროულად. დასავლეთ ევროპული, ბალკანური და ფინო-უგრიული. თითოეულს ყავს დაახლოებით 7% წარმომადგენელი და დასავლეთ აზიურ ჰაპლოჯგუფებს ყავს დაახლოებით 5% წარმომადგენელი. ეთნოგრაფები ამტკიცებენ, რომ პეჩნეგებმა, ყიჩაღებმა და თათრებმა უნიშნელო როლი ითამაშეს უკრაინელების გარეგნობის ჩამოყალიბებაში. ამრიგად გამოდის, რომ უკრაინელები გენეტიკური თვალსაზრისით ყველაზე სუფთა სლავები არიან. შედარებისთვის, მაგალითად, რუსებს შორის ეს ჰაპლოჯგუფები შეინიშნება მხოლოდ 45-50% მოსახლეობაში, ხოლო პოლონელურ მოსახლეობაში მხოლოდ 30-35% შორის. ანთროპოლოგიურად უკრაინელები კავკასიურ ადრიატიკის რასას მიეკუთვნებიან. ზოგიერთი მეცნიერი ამტკიცებს რასობრივ განსხვავებას ეთნოჯგუფებში და ყოფს მათ სამ ეტაპად: უკრაინული, ვოლინსკური და გალიცია-პოდოლსკური. განსხვავებები განისაზღვრება სიმაღლის, თვალებისა და თმის ფერის განსხვავებით. სხვა მეცნიერები აშკარად ყოფენ უკრაინელ ხალხს ორ ძირითად ტიპად: ადრიატიკულად და ალპურად. Ამავე დროს ეთნოგრაფების უმეტესობა ვერ პოულობს მნიშვნელოვან განსხვავებას და საუბრობს მოსახლეობის ერთგვაროვნებაზე. უკრაინის ძირითად მოსახლეობა სხვა სლავურ ხალხებთან ერთად აქვს სლავური ხალხებისთვის დამახასიათებელი გარეგნობა. გამოირჩევიან მაღალი სიმაღლით და კარგი ფიზიკური აღნაგობით. უკრაინელი მამაკაცები ყოველთვის გამოირჩევდნენ თავიანთი ძლიერი და დიდი ფიგურებით. ჭარბობს ქერათმიანი ტიპი ღია თვალებით, მაგრამ ზოგიერთ რაიონში გვხვდება შავთმიანი და ყავისფერ თვალება ხალხი. უკრაინელი გოგონები თავიანთი მიმზიდველობით გამოირჩევიან მთელ მსოფლიოში. ისინი არიან დიდ თვალება, ქერა გოგოები, ხიარული და სიცოცხლით სავსე ღიმილით. შუა საუკუნეებში უკრაინაში ფართოდ იყო გავრცელებული მრავალშვილიანი ოჯახები, რომელთა წევრები ერთ ჭერქვეს ცხოვრობდნენ. მამის სიტყვა გადამწყვეტი იყო. Უკრაინელების ხალხური სამოსი სხვა სლავური ხალხების ეროვნული სამოსის მსგავსია. უკრაინელები აღნიშნავენ ყველა სლავურ წარმართულ დღესასწაულებს და ასევე ყველა ქრისტიანულს. წლის განმავლობაში დღესასწაულების შთამბეჭდავი რაოდენობა გროვდება. უკრაინის ტერიტორიაზე გავრცელებული კარგი კლიმატური პირობები ხელს უწყობდა მის სამზარეულოს სიმდიდრეს და მრავალფეროვნებას. შუა საუკუნეებში უკვე ცნობილი იყო ბევრი გემრიელი კერძი, რომლითაც განთქმული იყვნენ ადგილობრივი მზარეულები. უკრაინელები განთქმულნი არიან სხვადასხვა ალკოჰოლური სასმელების მომზადებით: ლუდი, კვასი, მედოუხა, ლაიქიორები და ასე შემდეგ. ასევე უკრაინელები ხდიან გარელკას, ეს არის არაყი, ეროვნული უკრაინული სასმელი. სამხრეთ რეგიონებში მზადდება ხელნაკეთი ღვინოები სხვადასხვა ხილით და კენკრით. მასპინძლები სტუმრებს თავაზობენ მრავალფეროვან სასმელებსა და კერძებს. უკრაინელი ხალხი ცნობილია სტუმართმოყვარეობითა და გულუხვობით. უკრაინელები არიან საოცარი ხალხი, დიდარი კულტურით და უძველესი ისტორიით.